ხო, რეპორტაჟი გაგზავნა. კაბაჩი გაგაც პატინა, საფუძს აუცილებლად დავდებ ამ მონაკვეთში, რომ ჩვენ ამ მონაკვეთში რა დადებულია უკვე. ვიდეოს მოვიდა და ფუტოს გადაგიღებ, ეხება არ უნდა. ვიღებ ვიდეოს, აი Ole, didi khane gap. Ay, akha. Ge movida ogan sva. Ese igi la seine la marine, marine qopila gogo. Marine. Marine qopila. Пичо, пичо, разгадись. Ай, я откуда? Чем ты бичок? Ай, цаму, цаму, эхо. Дай, дай. Матлаки, отдам апринди, господи. იღებს უკვე? არის მე ხაშებული მდგადაგებს. აბა და